ნისტუმარ ლელა ჯეჯელავა სამოქალაქო მოძრაობის აირჩიე ევროპას თანადამფუძნებელი მოგესალმებით ხალბატონ ლელა მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად მადლობა მოძრაობისთვის იცით მე ყველა სტუმართან საუბარ დავიწყე იმ ტრაგედიით რაც მოხდა ზუგდიდში და შეუძლებელია რომ არასწორიც იქნება ყველანაირად რომ ამ ტრაგედიაზე არ ვისაუბროთ ხო ტრაგედიებზე საუბარი სენტიმენტალურია და ხშირად რაღაც გამოსავლამდე შეიძლება ვერ მივიდეთ ხო ასეთ მოკლე საუბარში ვერ უფრო თქვა კომპეტენტური ადამიანების შარტულობაც იყოს საჭირო მაგრამ ფაქტია რომ რაღაც დიდი ჯაჭვი არ მუშაობს ჩვენი არა მარტო სახელმწიფოს რაც სოციალური დახმარების მექანიზმის არამედ აი სოციალური კაპიტალის რომელიც რაღაცას გადანაწილებას უნდა ახდენდეს ყოველგვარი სახელმწიფოს ჩარევის გარეშე სათხედავთ ამ პრობლემას აი გამოჩნდა რომ ვერაფერი ვერ მუშაობს მათ შორის ვერც ეკლესია რომელიც ამით ყველაზე მეტად წეს და აი თუ რამე შნო დახარჯოს თავის რესურსზე ალბათ ამაში უნდა დახარჯოს რაც არ უნდა გამოძიება ჩატარდეს, რაც არ უნდა დეტალები და მიზეზები გამოიკვეთოს უგდიჩი დატრიალებული ტრაგედიისა, იმ რეალობას ვერავინ გაექცევა, რომ დღეს 21 საუკუნეში განვითარებული ტექნოლოგიების ეპოქაში იმის გამო, რომ საქართველოში არსებობს ოჯახი, რომელსაც არ აქვს 50 ლარი გადახდის შესაძლებლობა მრავალშვილიანი ოჯახი, რომ გადაიხადოს სინათლის დენის ფული და სანთლის შუქზე ცხოვრობს ეს არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა სხვისი რომ ვისი განაროგორი სოციალური ასე ვთქვათ მოწყობა აქვს ამ სახელმწიფოს რომ ამგვარი ტრაგედია შეიძლება მოხდეს ქვეყანაში რომ ორი ძირეწლოვანი ბავშვი ემსხვერპლოს და შესაძლოა უფრო დიდი ტყოფილიყო მსხვერპლი ხო სიღარიბეს სიღატაკეს და ელემენტარულ საარსებო პირობების არ კონას ვისი პასუხისმგებლობა ეს მაინტერესებს მაგრამ ჩვენ ხო ის ხელისუფლება ყავს რომელსაც არასოდეს არაფერზე პასუხის აღების უნარი და არ გაჩენია სურვილი აი სულ მახსენდება ვაკის პარკში შადრევანმა რო იმსხვერპლა უფრო სწორად უპასუხისმგებლობამ გულგრილობამ კორუფციამ პირდაპირ შეიძლება დავარქვათ ახალგაზრდა სრულად ნორჩი გოგონა როგორი იყო ჩვენი დღევანდელი განათლების მინისტრის მაშინ დეპუტატი იყო ბატონ ამილახვარმა დასვა ეს კითხვა თუ გახსოვთ რომ რა უნდა სასწავლო პროცესის დროს მშობლის ზედამხედველობის გარეშე ვაკის პარკში ბავშვებსო ანუ ეს კითხვა ამ კითხვის დასმის ძალა იპოვა იმ დიდი ტრაგედიის დროს მინისტრ ახლანდელმა მინისტრმა და მე ვამბობ და ვფიქრობ რომ ამ ტიპის ცინიზმი გახდა მისთვის რეკომენდატორი რომ მინისტრი გამხდარიყო იმიტომ რომ ძნელად წარმოსადგენია რომ კიდე სხვა შეძლებოდა ეს მე გახსოვთ ჩოვის ტრაგედია ხო ალბათ რა კითხვა დასვა პრემიერ მინისტრმა როდესაც ახალგაზრდა ყმაწვილი კაცი ყვებოდა როგორ გამოიარა ჯოჯოხეთი და გამოატარა თავისი დიშვილი მე მგონი მხრებით რო ატარა იმ რაღაცა მიწის უზარმაზარ ნამაზე ჩამონაშალზე ხო პრემიერ-მინისტრმა თქვა რომ ესო შეუძლებელიაო და როგორ გადარჩაო ასე დროს ანუ კითხვის ნიშანი დასვა თქვენ აი ეს ორი ფაქტიც კი საკმარისია იმისთვის რომ კარგად გავიაზროთ რა ტიპის ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე ყველა დამნაშავე აბსოლუტურად ყველა ის ვინც ოცხალი გადარჩა ის ვინც დაიღუპა მშობელი რა გითხრათ მეზობელი ერთადერთი არაფერში დამნაშავე არ არის ხელისუფლება და 12 წელია მხოლოდ იმითი ცხოვრობს ინდულგენციით და მიტაცებულია გძალაუფლება წინა ხელისუფლების შეცდომების ინდულგენციით არის ამდენხანს ძალაუფლებაში და იცით რაშია საქმე სხვის პასუხისმგებლობაზე შეიძლება ილაპარაკოს იმან ვისაც საკუთარი პასუხისმგებლობის განცდა გააჩნია და არ არსებობს დღეს დედამიწის ზურგზე პოლიტიკური ძალა არც საქართველოში არც მის ფარგლებს გარეთ რომლის განსჯის და რომლის პასუხისმგებლობაზე საუბრის უფლება აქვს ქართულ ოცნებას იმიტომ რომ ამაზე უპასუხისმგებლო პოლიტიკური ძალა საერთოდ არ არსებობს და არც ყოფილა მე მგონი ჩვენს მეხსიერებაში კი არა არ ვიცი უახლესი პოლიტიკის მეხსიერებაში ასე რომ ძალიან აი ტრაგედიიდან ტრაგედიამდე მაგრამ ყველაზე
უფრო მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამ ხელისუფლებას არ ვიცი, თუმცა მე სხვა რეალობასაც ხედავ, როდესაც ახლა მიწევს რეგიონებში სიარული, რომ განწყობები ძალიან შეცვლილია მოსახლეობისა და ძალიან ბევრ ამას კარგად აცნობიერებს ჩვენი მოსახლეობა და ხელისუფლებას საკმაოდ უჭირს მათ შორის რეგიონებშიც, რომელიც ყოველთვის იყო მათი მხარდაჭერი. მე მიჭირს წარმოვიდგინო, რომ ამ ქვეყანაში არსებობენ ისეთი ჩვენი საზოგადოების ნაწილი, ისეთი როგორ გითხრა, გაუთვითცნობიერებული, ისეთი მოტყუადი ინტელექტუალურად, რომ შესაძლოა გულშფელად უჭერდნენ მხარს ქართულ ოცნებას. თუმცა ახლა უშვებ, რომ რასაკვირველია, არის საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც შეიძლება ანგარებით უჭერდეს მხარს. მაგრამ აი ახლა რასაც ეს, ანუ პირადი კეთილ დღეობის მიზნებიდან გამომდინარე, რაც რასაკვირველია, არანაირ გამართლებას არ წარმოადგენს, მაგრამ ხა რა მინდა ვთქვა, როგორც 84 უკაცრავად დეპუტატმა გამოუტანა ვერდიქტი საკუთარ სამართლებრივი სხვათა შორის საკუთარ თავს, როდესაც მიიღო რუსული კანონი და არა მარტო რუსული კანონი, ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონიც, იმიტომ რომ ის არანაკლებ დამაზიანებელია ჩვენი სახელმწიფოსთვის, სახელმწიფოებრიობად. მინდა ვთქვა, რომ ოცნების პოლიცაბჭოს დღევანდელი გადაწყვეტილება ასევე არის სამართლებრივი ვერდიქტი თავად აი ამ რაღაცა პარტია წოდებულის პოლიცაბჭოს წევრებისათვის ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არის სრულიად უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც მართველი პოლიტიკური პარტია კადრულობს იმას, რომ საკუთარ სახელმწიფოს ადანაშაულებს და არ ფიქრობს, არა, როგორ არ ფიქრობს, ძალიან კარგადაც ფიქრობს. Ну, ძალიან გამიზნულია, ხო, ეს ყველაფერი. დასაკვირველია, ძალიან გამიზნულია, მაგრამ, ну, როგორც ჩანს, მათი როგორ გითხრათ, თვალსაწიერი მართლა პოლიტიკური არის ძალიან შეზღუდული, იმიტომ რომ თუ კი ვინმეს გონია, რომ ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ, რომელიც დადგა რუსეთ-საქართველოს ომთან დაკავშირებით, ქართული ოცნების პოლიცაბჭოს განცხადება რაიმე ტიპის, ასე ვთქვათ, ცვლილების შემტანი იქნება იმ რეალობაში, რაც დადგა და რაც მთელი ცივილიზებული სამყაროსთვის და სხვათა შორის არაცივილიზებულისთვისაც ძალიან კარგად არის ცნობილი, იმიტომ რომ არაერთგზის თავად რუსეთში დაუდასტურებია, თავად რუსეთის პრეზიდენტს გაუცხადებია, რომ მას დიდი ხნის წინ ჰქონდა რუსეთს განზრახული საქართველოში შემოჭრა და ამისთვის ეგრეთ წოდებული ზაგატოვკებით მზად იყო, ხო, ციტატაც მახსოვს, როგორ გავხსენა, ხო? აი, როდესაც ჩვენი საშინაო დავალებები, როგორც ბუქარესტის სამიზნე პრესკონფერენციის შემდგომ თქვა პუტინმა, ხო, და საშინაო დავალებაც აგერ მოვიდა 6 თვეში მერე. და უნდა გითხრათ, რომ აი ეს რაც დღეს გააკეთა ოცნების პოლიცაბჭო, აი ეს განცხადება, არ ვიცი რა დავარქვა, თავისი სიმძიმით, თუ ვინმეს გონია, ნაკლებია ორჯონიკიძის დეპეშაზე, რომელიც მან გააგზავნა მოსკოვში, რომ თბილისში ფრიალებს რუსული თუ საბჭოთა დროშა, ძალიან ცდებიან თავისი შინაარსით, მოღალატეობრივი სიმძიმით და პასუხისმგებლობით პოლიცაბჭოს ეს გადაწყვეტილება არაფრით. ორჯონიკიძის ეგ დეპეშა წინ უსწრებდა სტალინის დეპეშა იქიდან, რომ სასწრაფოდ აიღე ქალაქი. და აქედან იყო, რომ ქალაქი აღებულია და რაღაც ამ ტიპის სტალინის გახსენება არ უყვართ ხოლმე მაგ ნაწილში ორჯონიკიძეს ერთჩანსო და სტალინის, ხო, აი ამ ტიპის დანაშაულებებთან ქონდა სწორედ საქმე. უნდა გითხოთ აუცილებლად იმაზე, თუ რა მდგომარეობა ოპოზიციის მმართველებთ, აი ჩვენ ახუცერს სულ ხელისუფლება რა დანაშაულებებს ჩადის და რამდენად არასწორია ის თავის მოქმედებებში. თქვენ როგორ ხედავთ ოპოზიციის მოქმედებებს დღეს? რამდენად ადეკვატურია ის პრობლემის იმ სიღრმისა, რაც დღეს ჩვენს ქვეყანას აქვს? ჩვენ ნახეთ აი მე შესავალში თქვენთან ვახსენე, რომ გვაქვს ერთიანესის რაღაც ვარიაციები, ხო, ვარიანტები. ლელოთი ცენტრში, გვარამია მელიათი ცენტრში, გვარამიათი ცენტრში, ნუ ერთიანეს მოძრაობის ცენტრში. აი სამი მცირე ვერსია ერთიანესის. რამდენად სწორია ეს მიდგომა?
თქვენი შტაბეჭდილებით და ნენ კარგად მიდის საარჩევნო კამპანია. მთით რა, მე არ მომერიდება გითხრათ, რომ მე ვარ ის ადამიანი, რომელიც ვიყავი დიდი გაერთიანების მომხრე, იმიტომ რომ ნუ ახლა მათემატიკა ცუდად არ მისწავლია, მართალი გითხრათ, თავის დროზე და ყველაფერი დათვლადია. მიუხედავად იმისა, რომ სოციოლოგიურმა კვლევებმა აჩვენა, რომ თითქოს სამი ცენტრის შემთხვევაში შედეგები და ერთი საერთო სიის შემთხვევაში შედეგები დიდად განსხვავებული არ არის ერთმანეთისაგან, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, პირველ რიგში ვის მიეცემა მთავრობის ფორმირების შესაძლებლობა ლებლობა და ჯერჯერობით ხედავთ მონაცემებსაც თვითონ აქვეყნებენ, რომ ამით ქართული ოცნებას ჯერჯერობით ეს ასე ვთქვათ ხელიდან არ დაუკარგავს ეს კოზირი, ასე რომ ვთქვათ, და როგორ განვითარდება მოვლენები, მე რამდენად თვითონ პარლამენტში შესული ოპოზიცია რამდენად გაუძლებს იმ ცდუნებებს, რომლებიც ბიძნევენიშვილისგან წამოვა, 1000 რისკები დგას, ერთიანი ის ფაქტორი კი იყო რასაკვირველია უპირობო გამარჯვების ფორმულა. მე ესე ვხედავ, ეს ჩემი სუბიექტური გნებავთ მოქალაქეობრივი, გნებავთ ექსპერტული პოზიცია, ვისაც როგორ უნდა ჩათვალოს, შეიძლება პოლიტიკოსებს განსხვავებული მოსაზრებები აქვს, თუმცა მე მაინც და მაინც წონადი არგუმენტები არ მომისმენი ამასთან დაკავშირებით. გამომდინარე იქიდან, რომ მე მიმაჩნია და ახლაც მიმაჩნია, რომ ჩვენ ამ წუთში არ აგვაქვს პოლიტიკური არჩევნების ჩატარების ფუფუნება. ის შესაძლებლობა ჩვენ ახლა ვატარებთ მართლა ქვეყნის ყოფნა არ ყოფნა ის შესახებ არჩევნებს და ასეთ შემთხვევაში ჩემთვის როგორც ამომრჩევლისთვის ნაკლებად საინტერესოა ამ ეტაპზე პოლიტიკური პროგრამების ჭიდილი, იმიტომ რომ თავარია რომ ამ პოლიტიკური პროგრამების ჭიდილში ჩვენ არ გაუშვათ ხელიდან ყველაზე მნიშვნელოვანი რამ გამარჯვებთ. თორე ვინ როგორი და ვიზე უკეთესია, ნუ ამის შესახებ მოსახლეობასაც უნდა გითხრათ, აქვს მეტნაკლებად წარმოდგენა. სამწუხაროდ მაღალი ნდობა პოლიტიკურ პარტიებს ოპოზიციას არ აქვთ ისეთი როგორც უნდა ქონდეს. რასაკვირველია, ძალიან დიდია ფაქტორი იმ პროპაგანდისა, რომელსაც ქართული ოცნება თავისი სახელისუფლებო არხებით ეწევა და ტყუილები მართალი ერთმანეთში არეული, მაგრამ ნუ ახლა თავს ნუ მოვიტყუებ და გარკვეულწილად ამას თავად ოპოზიციურმა პარტიებმა შეუწყვეს ხელი თავისი არათანმიმდევრული დამოკიდებულებით და პოლიტიკით, მაგრამ მოცემულობა ეს არის. ერთადერთი რაც ჩვენ უპირობოდ ვიცით და გვაქვს ამისი იმედი, რომ მოქალაქეებს, რომ ოპოზიციურ ფლანგზე მდგარი პარტიების უმრავლესობა არის მყარად პროდასავლური და მათი კოალიციურად ხელისუფლებაში მოშლის შემთხვევაში კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგება საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია და ეხლა აი ჩვენი ქვეყნის განვითარების ამ ეტაპზე ეს არის ყველაზე უმნიშვნელოვანესი საკითხი. დანარჩენი ყველაფერი, თუ კი ჩვენ გავაგრძელებთ სვლას ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზით, მაშინ ჩვენ მოგვეთხოვება ნებისმიერი ხელისუფლების შემთხვევაში, ვინც არ არის რომელი ოპოზიციური პარტია, როგორი კოალიციაც არ უნდა მოვიდეს, იმ სტანდარტებთან დაახლოება, რომელიც ჭირდება იმ ქვეყანას, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე დგას, გვექნება ძალიან კაფიო, ასე ვთქვათ, ნაბიჯები გადასადგმელი და შესასრულებელი პირობები და ამიტომ ბუნებრივია ეს ყველაფერი ებმის იმ გამარჯვებას, რომელიც 26-ში მოსაპოვებელი უსათუოდ. აი ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ახლა რაც შეეხება ცენტრებს, ნუ რამდენად სხვა შემთხვევაში როგორი დამოკიდებულება მექნებოდა მემარცხენე ანადოლიძის და მემარჯვენე მამუკა ხაზარაძის ერთად ნახვაზე წინას არჩევნოთ, ნუ ბუნებრივია გეტყოდით, რომ ნუ აქ პოდიშით, მაგრამ ბევრი რამ ალოგიკურია, მაგრამ ამ პირობებში, რომელშიდაც დღეს ჩვენ ვართ, მე სრულად ლოგიკურად მეჩვენება, ვინ როგორ მოახერხებს ერთმანეთთან გვერდზე დგომა, საერთო ენის გამონახვას და ასე შემდეგ. ხო, ოღონდ ერთი რამ მინდა ძალიან, რომ ყველა, როდესაც გაერთიანება ხდება, დარწმუნებული იყოს, რომ მე პარლამენტში აღმოჩენის შემდეგ ღალატი არ იქნება. რა, ეს არის ყველაზე უმნიშვნელოვანესი და ამის გარანტიები უნდა შექმნან. მადლობა ძალიან დიდი, ლელა ჯეჯელავა იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ქავთონ ლელა.